Თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მორიგის ხდომა გაიმართა, რომელზეც სამი ძირითადი და ორი დამატებითი საკითხი იყო წარმოდგენილი. თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე არჩილ თლაშიძე დეპუტატებს თელავის მუნიციპალიტეტის გაყოფის შედეგად შექმნილი ახალი მუნიციპალიტეტისათვის გასაუქმებელი მუნიციპალიტეტის ქონების და ვალდებულებების გადანაწილების შესახებ საკითხი წარუდგინა. ხდომაზე წარმოდგენილი იყო პროექტი, რომლის მიხედვითაც საკრებულოს წევრებმა გადაწყვეტილება მიიღეს, რომელ მუნიციპალიტეტს რა ქონება გადაეცემა. მესამე საგადანაწილებას ადმინისტრაციული შენობა, მოძრავი უძრავი ქონება, ასევე უნდა გადანაწილდეს ვალდებულებები, მუნიციპალური ვალდებულებები, რომელი დარჩება ვალდებულება თვითმმართველ ქალაქს, რომელი დარჩება თვითმმართველ თემს. აქ იგულისხმება მატერიალური ქონება, მოძრავი ქონება, უძრავი ქონება, ყველაფერი აღწერილია საინტერესაციო კომისიის მიერ და მთავრობის დადგენილების შესაბამისად წესია დამტკიცებული მთავრობის მიერ, როგორ უნდა გადაწია ზუსტად ამ წესის შესაბამისად მოხდა მისი გადანაწილება.